თბილისის საკრებულოში ჟურნალ კოპირაითის მე-11 ნომრის პრეზენტაცია გაიმართა. ჟურნალის საავტორო უფლებათა ასოციაციის მიერ გამოიცემა. კოპირაითი პირველი ჟურნალია ამ სფეროში და მისი მიზანი საავტორო უფლებათა შესახებ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება, ამ სფეროს პოპულარიზაცია და ქვეყანაში მიმდინარე კულტურული პროცესების გაშუქება. პრეზენტაციას საზოგადოებისათვის ცნობილი სახეები, ასოციაციის წევრები, საერთაშორისო ორგანიზაციებისა და სახელმწიფო ორგანოების წარმომადგენლები დაესწრნენ. ნომერი ისევ მრავალფეროვანია, მასში სხვადასხვა ეროვნების და სხვადასხვა ხასიათის ადამიანი თავისუფლად იპოვის მისთვის სასურველ სტატიას. ის გათვლილია არა მარტო პროფესიულ საზოგადოებაზე, არამედ ნებისმიერ სახის მკითხველზე. ძალიან პრობლემატური არის არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად საავტორო უფლებების ცნება და მისი დაცვა. სამწუხაროდ ჩვენი მოსახლეობა კარგად არ არის ამ თემაში ჩახედული და გარკვეული. არადა ცნობილია, რომ აი ეს ინტელექტუალური საკუთრების ინდუსტრია ძალიან ბევრ ქვეყანას მნიშვნელოვან შემოსავალს აძლევს. ზოგჯერ აი მნიშვნელოვან წილს სახელმწიფო ბიუჯეტშიც კი.